ანზო რა იყო რა მხიარულად ახარ რა? დღეს რაღაცა ამხიარულად გამოიყურები შენა. ბიჭო, სიდედრი გავაცილე, ის სიდედრი გაიგე, მატარებლითა. მერე სახე რას გიგავს, სახე მოთხუპლული რო ხარ. სიხარულისა არა, მატარებელთან უკან მიდი რა ხანები წავიდა მაგის რა. შვილო, ჯუმბერ, შენზე ამბობენ, გაიგე რომ ნახალოვკელი ქეთინო რო არის, ხო იცი, კახპაი. იმასთან დადისო, ჰა, ეგრეა? მერე რა არის მამი? ძალიან მოგწონს შვილო, ჰა? ხო, მერე? რა მერე ბიჭო, არაფერი. შენ ხრა რო იყავი, მეც მაგასთან დავდიოდი ხოლმე და ძალიან მომწონს ეგ მშობელძაღლი ეგა. იაღოველები მიადგნენ მიხოს და უთხრეს თავან სექტაში გადასულიყო. მიხო ძმაო, ჩვენ სექტაში გადმოდი მიხო. მშობლებს დაგიცოცხლებთ, ქვედა ბოლო და თრუსიკ მაიკაი არ გადახარო. ეხლა ხო იცი, საფლავის კარები ღია დატოვე, გაიგე? და სულ მალე დედაშენი და მამაშენი ცოცხლები ამოვლენ საფლავიდანა. ოღონდ შენ უნდა შემოხვიდე იაღოვას სექტაში, გაიგე? მიხო. ჩემო დაო, მისმინე, იცი რა გითხრა? გადმოვალ იაღოვას სექტაში, ოღონდ ემ მშობლების დედას ვატირე, შაშენა 200 კილოვანი ღორი მომიკვდა, ეგ გამიცოცხლეს, მაგიდა დავატირე. ალო, სექს ტელეფონია? დიახ, ყველა სურვილს შეგისრულებთ. მშვენიერია გენაცვალე. აბა, როგორი მკერდი გაქვს, როგორი? დიდი და ფუშფუშა. აბა, კარგად იყავი, რატო ვერ ვიტან დიდ მკერდს ერთი. მაიმე მოიცა გენაცვალე, მეორე პატარა მაქვს, მეორე. აბა, ვალიკო, აბა მოდი გენაცვალე, კაი მამალი მყავს, კაი მამალი, ჰა? ვეღი, რა? 30 ლარი, ვალიკო. რა, რა, მაგრა პეპლა, რა, 30 ლარი რა არის? ან გრიპი არის ის სათმის ან ჯანდაბა 30 ლარი რა არის მამალში კაცო, რა არის? მაგარია, მაგარი? ო, ძალიან მაგარია ბიჭო. ესე იგი, რო პეპლავს ხომე არა? რო პეპლავს ხომე, დედლები ბუქსირით ამომყავს ხომე მიწიდანა, გაიგე?.